კანაყიფიანი 16 წლის პიანისტი, რომელიც ევროპის ყველაზე პრესტიჟულ საკონცერტო დარბაზებს ავსებს. იმდენი რა შედის მუსიკაში და მივხვდი, რომ ჩემი სათქმელი, რაც მე ხო შევა ვისაუბრო, ხო უკეთესად გამომდის დაკვრით, მივხვდი, რომ ეს იყო ჩემი საქმე. პარიზი, პატარა ქართული პიანისტის მორიგი წარმატება. გენატრებათ ხოლმე როიალი. თუ დიდი ხანია დაგვრას. აი როგორც ვაკეთებს არ მივიდიო და დაიჭი მე რაღაცა ეგეს ვერატრება. ომარ ფრეიძის ვარსკვლავი 30 წელიწადის სცენაზე. მუსიკის ხმარო გესმოდათ, გუგრელი არასდროს არ ჩემო. მე რეიცი სცენა მრიჩის, როგორ იცი სცენა მეცის შეყვარება. პარტნიორი არის საუცხო. სიგრმართლა რომ წარგეცეკებოდეს გაცეკებს. ცეცხლი ხარ. ჯგუფი ელდრაინი ახალ სოლისთან ერთად საქართველოს ალტერნატიული გზავნილი 2011 წლის ევროვიზიაზე. გამარჯვე ჯგუფი და ელდრაინი სხვა ავარდის სცენაზე. მარკა უბრალოდ ვერ გავიჭირა. ეგენი არის პრინციპი სამორჩი. დიდა საღამო 9 საათზე ნახეთ კულტურული შეახლეები გადაცემაში ყოვრება მშვენიერია.